아니다, 아니구나. 아니구나. 아니구나, 아니구나. 아니구나. 라파스에게는 오시는 중 있었습니다. 다이트마스 체미칼로바 다이트마스 아이네 미스루트만 가비카데 타이 미스루트만 압수우스 마흐마흐이한테 나틀로 아노 압수우스 다카데 아르자흐지 않은구나 로트가 나타나라 다시 말해보소 이소도 세세게 준비하면 우차못하니까 에이씨 ნარდება თავა გაგექცევა ისევ დაგიბრუნდება მოვა მოვა მას წავა რაკნას რომ ვერ დაივიწყა აქამდე ვერაფრით ვერ გამაიგლოვა იცი ახლა ცრამთა სიკით წავიდა მაგრამ ბოლოს მაინ ჩემთან ალბათ დაჯავარებულო მა სიჩქარეში მეწევლათ და მიტოვა რა ხანისებ ძველებურათ იბია ესე იგი უე ძველად მოვა ეე ანიკო შერდენი ძახი. ვა. გოგო. არ გეზარებოდა მარტო кайხინკლი კეთება გოგო. აი მე ეგრე დავიღალე ქეთო ეგრე დავიღალე ლამის გული ყარფუზივით გასქდეი და გადმოვარდე. მე რა მოგარბინინე? მე ლავერი არი. მარტოები დავიღალე გოგო. ზიხაროთ კედელშუა გამომწყდეული. ათას ფიქრსა და დარწეჭმეინები გოგო. თავი აი ეგეთი გახდება ხომე აი. ჩემო ბაბუ, შენი მას მაინც სიტყვი გათხოვილი ყოფილა როდისმე. თვალი ჩემსავით გაუშლელ ჭკნარ ყვალს დაუდგეს თორე. შენ ავიძგინე ხარ საკაცს. შენც მართალი ხარ ქეთო. რატო პატრონი არ მოუკალ, რატო მე ოთხეთაც არ გავთხოვდი გოგო. იქნება ბეცავწეოდი. ქეთო ვინარი გოგო? ამა საქმე უნდა მოძრაოს. ვისაკა? ვინმე რომ დაინახოს ხომ დადამდოს შარაზე. საცავინეს ფეხი აუცდება ყველამ ჩემს სენზორში უნდა მოადინოს ბრაბანი. რა გაქნა ახლა? მოდი გითხარი ქეთო წავდა ფიჩხის წინ ბოლოში თქო. მარტო ყოსთან დაგინახავს. გაბრუნდება და წავა. ქეთო. ვა. როგორ ხარ ბაბუნა? როგორ? ჰა? ქეთო ისადღა. ქეთო? ო. ქეთო ბიჭო, თონი ფიჩხით წინ წავიდა და დააგვიანდება ჯერ ვერ მოვა. გოგრა მომტარი კაცო. მაგის კოლეზე გაიზარდეთ, ეგრე უნდა მოსულ ხარ შევჭო. ძალიანაც კარგი გიქნია ბიჭო, მარტო ხელა ხალია. ეხ ირხალ, მამბეზრდა მარტოობა და გადმო. ძნელია, მაშ კაცო. მე რა დადიხარ ეგრე ცალკაირები ვით და შენ გულისკარები გამოკეთილი არ გექნება მე ხომ ვიცი გულისკარები კი ღია მაგ ბიჭო მაგრამ სადღა ენახავ ახლა სანდოკაც გახსოვს ხირხალ რა გოგო ვიყავ ბიჭო მაშინის ღირსი ვიყავ რო ბოლოს ეგრე მინდურის თაგვით მარტო დავრჩენილიყავ როგორ არ მახსოვს
შენ რომ ამავილდი ფოთლები შრიალსა მოგაყოლებდნენ. რა წელი ქონდა როგორ მიილაცებოდი? ცოცხალიანე და ის ქალი. რა გასაკვირია რომ ცოცხალი იყო რა. კეთოს გაუმარჯოს ბაბუ. გაუმარჯოი. რომელიც ვინიც ისეკლას ადიგადრავს კელფეხს თონის ფიჩკის თინა. გაუმარჯოი. კეთოს გაუმარჯოს თავისი მოღლილი გულით და სიყრმითა. კეთო იწმინდა კერაი გაუმარჯოი. შენ ჩემი მზეხარ ამო მავალი. მე გული მტკივა მომეცე წამალი. მინდა ქვეყანაი გავაგებინო ლამაზო. რომ შენი ეშხით მე ვარე დამწვარი. მინდა ქვეყანაი გავაგებინო ლამაზო. რომ შენი ეშხით მე ვარე დამწვარი. ხირხა პირველი კლასიდან მიყვარდი ბიჭო. გახსოვს კოკარო გამიტეხე? ჰე. მაი. და შაუბრალებელი იყავ ბიჭო. ჰე. გაუხელ სიყვარულს გაუმარჯოს ბაბულ. გაუმარჯოს. მიყვარხარ ბაბულ. ბაიმე. ნუგეშინე, თუ კარაფერი არ გამოგვია რუსეთში წაგე. ბაიმე. ო გენაცვალე, ნუგეშინე. რუსეთში წაგე. ბაიმე. ბაიმე, ხიხა. ბაიმე, ნუ დამიბნელებს ეს ბიჭო. ბაიმე, აქ ვერ დაგნებდები ბიჭო. მინამ ხელარ მოატრეს, ვერ დაგნებდები ხიხა. ბაიმე. თუ კარაფერი არ გამოგვია რუსეთში წაგე. ბაიმე, კარი. ო გენაცვალე. ბაიმე, ხიხა. ბაიმე, ხიხა. ხიხა. შენ სადაც წერმის წოდე ვიცხოვრე ბიჭო. ოღონდ აქ ვერ დაგნებდები ბიჭო. აქ ვერა. ბაიმე. Thank you.